Batumi Merve საერთაშორისო საავტორო კინოს ფესტივალისთვის ემზადება კულტურულ ღონისძიებას ზღვისპირა ქალაქი 15-დან 22 სექტემბრის ჩათვლით უმასპინძლებს. Ფესტივალის დეტალები დღეს ჟურნალისტებს ბიაფის მენეჯერმა და დირექტორებმა გააცნეს. Ცნობილია, რომ კონკურსის მხატვრულ, დოკუმენტურ და მოკლემეტრაჟიან სექციებში ფილმები შერჩევა დასრულებულია. Ნაჩვენები იქნება რამდენიმე ქართული ფილმიც, მათ შორისაა ზაზა რუსაძის „ჩემი საფლავის ნაკეთები“ და ნინო ორჯონიკიძისა და ვანო არსენიშვილის დოკუმენტური ფილმი „ინგლისურის მასწავლებელი“. 4 ქართული ფილმი მოკლემეტრაჟიან სექციაშიც იქნება წარმოდგენილი. Ნამუშევრებს საერთაშორისო ჟიური შეაფასებს. Ფესტივალის ოფიციალური პარტნიორი ბათუმის მერია. უწყებამ ფესტივალს წელს დაფინანსება 30%-ით შეუმცირა, რის შემდეგაც კინოფესტივალის ბიუჯეტმა დაახლოებით 120.000 ლარი შეადგინა. ორგანიზატორების თქმით, შემცირებული ბიუჯეტი ფესტივალის ხარისხზე არ იმოქმედებს. წელს ფინანსირება მერიიდან დაახლოებით 30%-ით შემცირდა. Ați argumentat că trebuie să fie un buget de mecanism, dar nu trebuie să fie un buget de mecanism. Ari calculele de a fi un buget de mecanism, dar nu trebuie să fie un buget de mecanism. Haris Hopriva, dar ai să heba. Festivalul de aici trebuie cut metos de orsec nevrceaiulis. Da, natmonda, se lirigise ahlevi sa festival de armut gen maciori, scuole se interesu, abat mos ahlevi sa izogă, trehia ce ne bebe kneba. Am lic, tau sta va trebui să vedem pe festivalul upasoada. S-a cumut tid ecranze, așa vă lic neba, dar se interesu, da, dar se tidi osta debis, am ușe vrebi, uahlis, am ușe vrebi. Maciori, Albat, se tipim, mi-am spus, romesat, șeliu, satelit, suceși, mi-am spus, dar mult genelit, scrie,